მოგესალმები, ჩემოვნებობრებო, ჩემო მაყურებლებო, YouTube არხის პატოს გაუწელებო. ჯერ უპირველეს ყოვლისა გილოცავთ 50000 უკვე გადავწვით ძალიან ლომად 3000-ით. 53200 ვართ. რაც შეეხება რამოდენიმე დღის უკან ჩავწერეთ ვიდეოს, სადაც ვიყავით წყალტუბოში, სოფელი ხომული, სადაც დავეხმარეთ ჯიმი ფუიძეს, ძალიან საყვარელი ბავშვი 15 წლის პატარა ბიჭი, რომელიც თავისი სახსრებით და თავისი ფიზიკური კონდიციებით რამოდენიმე ჩვეულებრივად როგორც ქართველი გლეხი და მამაპაპური ტრადიციული ბავშვი და ბიჭი უძღვებოდა ოჯახს და ეხმარებოდა თავისი ფიზიკური შრომით და ასე შემდეგ. თქვენი თანადგომით, მაყურებლის დონაციებით და ჩარიცხული თანხით შეკრებეთ რამოდენიმე თანხა და მიუტანეთ პროდუქტის სახით ცოტა დახმარება გაუწიეთ. შემდეგ მოყვა ძალიან დიდი გამოხმაურება გულუხვი ადამიანების წყალობით. არის ადამიანები, ძალიან ბევრნი არიან, არის გოზდოგი, არის ირონება, რომელსაც მიიჩნევენ როგორც ჩუმი, რაღაც ჩუმი არ ქვია იმას, იმას ქვია ქარ ბორბალა, ესე მოყვა ტორნადო, ირონება ისეთი სოლიდური თანხა და დონატარო, რა ვიცი, არის ადამიანი ჭელო, რომელმაც ძალიან გრანდიოზულად გამოხატა სურვილი, რომ დახმარებოდა აი ამ პიროვნებას. ჩვენ ავგექით და დავიწყებთ მასალების ყიდვა, შეგროვება იმითების, თუ რა საჭირო იყო, რომ სახურავი გადაგვეხურა ელემენტარული საცხოვრებელი სახლი, სადაც ცხოვრობს ჩვენი ჯიმი და შევძელით ყველაფრის ყიდვა თავიდან ბოლომდე, ისე რომ არაფერი არ დაკვირდება. როდესაც ვასრულებდით სახურავის გადახურვას, ჭერის ძალიან ცუდმა მდგომარეობამ მიგვიყარა იმ მომენტზე, რომ უნდა გამოგვეცვალა ჭერი, შეგვეცვალა მთლიანად და გადაწყვიტეთო გიფსოკარდონით და ჩვეულებრივად, როგორც ნორმალური სტანდარტია, ისე გავუკეთებინა. რაც შეეხება კედლებს და რაღაცეებს, ვერ მოახერხეთ, ცოტა მუსასრულიდან გამომდინარე არ გვეყო რაღაც რაღაცეები, ნუ ძალიან სოლიდური თანხა დავიდა აი ამ საქმეში და მე მიგაროთ დიდი მადლობა გადავხატო თითოეულ დონატორს, დიდი მადლობა გადავხატო საერთოდ ნებისმიერ ადამიანს, უმანასე ელემენტარული თითოეული ჩარიცხა და გამოთქვა სულიერო ჯიმი ფუიძეს გვერდით დაგმომდა. ყველაფერი მზადარი დასრულებული არის, რაც მთავარია ჩვენი მოტივაცია რაც იყო და ჩვენი სურვილი რაც იყო ოჯახს, სადაც ისინი ცხოვრობენ, არანაირი ერთი წლის წოთის არ ჩაეპარება სახლში, როდესაც გაწმინდება. ნუ ინფორმაცია ქონდა ესეთი, რომ ერთი პატარა წვიმას და ჩათვალერო სახლში წვიმდა და ჩვენ ყველაფერი გავაკეთებ ისე იდეალურად, რომ ჩვეულებრივად შეუძლია გააზრდოს ცხოვრება ადამიანებმა და არ შეატყობოს ცუდმა ამინდმამ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო სტუდია სოპრანოს, რომელიც დღეს ჩვენთან ერთად არის და სრულიად მთლიანი პროცესი სამუშაოების, რაც სახლში ჩატარდა, აი გადახურვის და ასე შემდეგ, გადაიღო უმაღლეს ხარისხი და ჩვეულებრივად როგორც მათ ეკადრება, ისე შეიფუთა, გაკეთდა და უგრეს მადლობა აი ამ ადამიანებს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო პორტის სახლს, რაფაელო სახელწოდებით, საკონდიტრო არის გუგუნავას ქუჩაზე ქუთაისში. ძალიან კარგი გარემო, ძალიან გემლიერობები, რომელმაც გაწია სპონსორობა და დღეს აუცილებლად ნახავთ თუ რა სპონსორობა გაწია და როგორი, თუ რა საჩუქარი გაუკეთა მან ჯიმის. და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ასევე რესტორანი პალაზინი, რომელიც მდებარეობს ნიკიაზე და გრანდიოზული საღამო, რომელიც დღეს არის გაგებული, რომელიც უნდა ვაშიქოს ჯიმი ფუიძეს. გრანდიოზული საღამო რესტორანმა პალაზინმა აიღო თავის თავზე და გვაჩუქა და დაგვისპონსორა, ნუ ესეთი ყველაზე მსხვილად დაასპონსორა ჩვენი ვიდეო. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო რესტორანი პალაზინის მომღერლებს, იმიტომ რომ გამოთქვეს სურვილი, რომ ჯიმისთვის ცირეოდენი საჩუქარი გაეკეთებინათ და თუ რა საჩუქარი, მაგასაც ნახავთ აუცილებლად. კიდევ არის სილამაზის სალონი, რომელსაც მალევე მოგახსენებთ სალონის სახელწოდებას. იმ მოვლენებს ჩვენ თუ რა გავგეგმეთ ჯიმისთვის და რა გავაკეთებთ, აუცილებლად ნახავთ ერთ ვიდეოში. თქვენ კიდე არ დაგავიწყეთ ეხა აი ამ დროს, აი ამ წუთას, თქვენ არის ლაიქის გილაკი, დალაიქე, გამოწერის გილაკს დააჭირე ხელი და უწერი გამოწერი ახლი. აუცილებლად რაც ამ დროს უპირველეს ყოვლისა პირველ პირობ არის ეს, რომ შენ აგრეთა ვიდეო დალაიქო, გააზიარო Facebook-ზე, გააზიარო ნებისმიერ სოციალურ ქსელში და გამოიწერო ახლი რაც თავარი. მადლობა დიდი და ნახოთ, წავიდეთ ეხა ჩვენ ჯიმისთან. Thank you.
ესე იგი, ის საათო ქუთაისში მინდა გითხრათ, რომ ძალიან მაგარი გარემოა ქუთაისში. მე ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ ნახევრად ასოცირდება ამ ქალაქთან ჩემი გვარიც, ჩემი წარმომავლობაც და ამიტომ ვუშნებ ესე დიდ სიტყვას და დიდ სიყვარულს აი ამ ქალაქის მიმართ. უპირველეს ყოვლისა, რაც მთავარია ქუთაისში ცხოვრობს ადამიანები, რომლებიც არიან ძალიან თბილები, ძალიან სტუმართმოყვარეები და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა აი ამ ქალაქს თბილი დახვედრისთვის, იმიტომ რომ ქუჩაში თბილი შეხვედრები და ძალიან პოზიტიური განწყობა და მოტივაცია იგრძნობა ჩემს მიმართ და მინდა რომ ყველა ქუთაისელს ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ აი ესეთი თბილი მოყვარულისთვის. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და უღრმესი მადლობა. ეხლა კი წავალ წყალტუბოში და ყველაფერს ნახავთ თუ რა და როგორ დასრულდა და ძალიან მაგარი იქნება ჩვენს არხზე უყურებთ თქვენ ახალ ვიდეოს, რომელიც ქართული YouTube ისტორიაში არავის არ გაუგებებია მსგავსი რა. ეს არის თქვენი დამსახურება, მაყურებლის დამსახურება და იმ დონატორების დამსახურება, რომლებმაც თითოეული ლარი თუნდაც აგნენ და გამორიცხეს და გავაკეთებინეს ეს ძალიან მაგარი საქმე. მიყვარხა ყველანი, გაკოცეთ გულებში და ჩაგეხუტეთ. ჩამოვედი წყალტუბოში და მივდივართ ჯიმისთან, სადაც შევხვდებით, ჩავისვამთ მანქანაში და წავუყვანთ იქ, სადაც რამოდენიმე ძალიან კარგი და სასიამოვნო სიურპრიზი ელოდება მას ჩვენგან, არა მარტო ჩვენგან, იმ ადამიანებისგან, ვინც გამორთქვა აი ამ კარგი ადამიანის და კარგი ბავშვის დახმარების სურვილი ჩემო მეგობრებო. ძალიან ბევრ რამეს ვიხილავთ სასიამოვნოს და გრანდიოზულს, როგორც პირდებით ესე და ესე. თქვენ ასთავარია, არ დავაიწყეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და გაზიარება ნებისმიერ სოციალურ სეტში. მადლობა დიდი კიდევ ერთხელ ყურადღებისთვის. მეგობრებო, ჩიფასო მაყურებლებო, ეხლა მე ჯიმი სადგები და ავიყვან. ახლა მახრა აი ნახე. ეშკერო. ჯიმი მიყავს სათევზაო. მინარეზე. მოდი მოდი. მოდი შენ. და ვიღეთ სათევზაო. ანკესაა. არის დაგვიდა. აი ვარგებს სადა დეიჭეს აიფეზებს. მე და უთოზავთ ამ დევიჭვა თევზები. ესა ის რაც შევძელით და რაც გავაკეთეთ ძალიან მაგრად, ნუ რაც შეიძლება და გაკეთებული. აა და როგორ შეიძლება და გაკეთებული. მეტი სხვანაირად ჩემო მეგობრებო. უნდა დაანგრეულიყო და აშენებულიყო ახალი. მაგრამ რაც შეიძლება და მაქსიმალურად გაკეთდა ეს. თქვენ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და არ დავიღლები მადლობის გადახდით, იმიტომ რომ ძალიან მაგარი საქმე გააკეთეთ ყველამ და რა ვიცი, ჯიმისთან ერთად მე გიხდით მადლობას, იმიტომ რომ ჯიგრები ხართ, კარგები ხართ, მაგარი ხალხი ხართ, გულიანები ხართ და ადამიანის გომარობას შეცვლა შეგიძლიათ. Yeah.
ჩვენ უკავებით ის ქვეყანძელების ნომერ 2-ში ოპერის უკან არის ქალთა და მამაკაცთა სილამაზის სალონის სესილი. მამაკაცებს ქალბატონებსაც გირჩევთ, რომ ჩვეულებრივად მოძანდეთ და გალამაზდეთ და ვიზუალი გაილამაზოთ და გაიმშვენიეროთ, ესე ვთქვა. ძალიან კარგი მომსახურება არის დიდი სიამოვნებით. ეხა მე რომ მოვრჩები ჩემს სახლს, წვერს და ჩემს თმის გადაპარსვას ვანდობ შიგნით ჩვენს მაზდა მეგობარს, რომელიც ჩვენს ჯიმის კრიჭიკრიჭის უკეთებს, ვალამაზებ ჩვენს ჯიმის, ვასიმპატიურებ ძალიან საგაიგოთ, ძალიან მაგრად და მოვყავს ვიზუალზე. ერთი უკვე რაც აკლია ჩვენს ჯიმის არის შეყვარებული ძმო. 14-ის გოგონები დონჩით, ამა გამოუჩით, ვიხარ დაინტერესებულები ისინი. პრობლემა არა. კარგი, მადლობა აი ამ სალონს, მადლობა სილამაზის სალონ სესილს, რომელიც მდებარეობს ქისფერყანწელების ნომერ 2-ში და გაწია ძალიან კარგი გვერდით გომა, უპრობლემოდ, ვულაპარაკოთ, დავთანხმდით იმაზე, რომ ჯიმის თვეებს შევაჭრიდით და ცოტა ინგლისურად რო ვთქვა, ტაილს შევუცვლით და ვაცნობის სტილი შევულამაზეთ ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა სილამაზის სალონ სესილს. დაიხარეთ, შემოგედეთ. შემოიარე, ძალიან მაგარი პრიცოსი საკეთებია ძმაო. მე პირადად კიდე ერთხელ გეუბნებით, რომ ეხა დავჯდები და ჩემს ერთწლიან ნაზარდ წვერს ვანდობ ეხა აი აქ პროფესიონალებს. ძალიან დიდი მადლობა უფრო დონატორებს, რადგან ასე მიიტანეს გულთან ჩემი ამბავი და რავი. ძალიან გაოცებული ვარ შემდეგ. რავი, ამას გიძნათხედავთ უკვე ვიდეოში შეხილავთ და რავი, მე დავწუ ასე გააგზელეთ დონატორები კიდევ დადონატებას და იმედია კიდევ პატას დაეხმარებით, რომ ასე გავიძლოთ კეთილ საქმეებს კეთილ. აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო, არამატო ეს, მომდენო ვიდეოები რაც იქნება და რავი, თუთულებსაც დალაიქეთ, ძალიან კარგი იქნება. გამოიწერეთ არხი და არა მარტო ეს, ძალიან გთხოვთ გავაზიაროთ ვიდეო. რათა ნახოს ძალიან ბევრი.
სულები რო პატარა სულები ეგენები და პატარა კი არა ძალიან გრანდიოზული სულებია რომ ნახე კონტროლში ისეთი მასატა გენერატორობა ის სულები შეიძლება იმის ანუ ჩვენ შევი ჩვენ სახსაც და ჩვენ საფუძველსაც და მინდა ითქვა რომ შეიძლება იყოს საცეკერი ჯამი როცა მაგარი იყო და ძალიან გულეკერები შეგაგარია სხვადასხვა ასე რომ დააგეგმეთ ბოძარი თუმცა ჩვენი შეგვიდეთ საერთოდ აჭირდება ჩემი რეკომენდაცია აი ამ საკონი დროს სახელგანთული არის ერთხაიში და არაფაიში საკონში დიდი მადლობა რაფაელოს საკონი დროს და მეორე ასე კარგი საკონები და მეორე სასიამოვნო და პოზიტიური საკონები უსურებს ამათობას ამბობდა და ჩემი გამოძერების სახელი და ჩემი არქის სახელი ამას მადლობას ვუწევთ. მე ვიციო ჩემი ძერა, მაგრამ თავადაც რომ დაწვიდა გუგონა მასტომებში, კალაპაიში შეგეძა მოწადეთ და დააგემო შეუგეთო ძალიან გენერალისი პორტები ნაცვლები და მილეულობები საწუპას ფუნამატიოლოგი და ფიშეთუ მოგდეთ. მადლობა დიდი უგრესი საკუთრო რაფაელო. მოკლედ მეგობრებო, დღევანდელი დღის საბოლოო ლოკაცია, საბოლოო წერტილი არის რესტორანი პალადიუმი. ძალიან ულამაზესი ადგილი, თავისი გარემოთი, ლამაზი ეზოთი, მშვენიერი გარემო, მშვენიერი მომსახურეობა, მშვენიერი ატმოსფერო. რესტორანმა პალადიუმმა ძალიან დიდი თანადგომა და გვერდში დგომა გამოგვიხატა და გამოთქვა სურვილი, რომ ჯიმის ეს დაუვიწყარი დღე დასრულებულიყო ესე გრანდიოზულად და შესანიშნავად. დავდებით, აღვნიშნავთ იმ კარგ საქმის დასრულებას თქვენთან ერთად. თქვენც ისიამოვნეთ ამ ლამაზი კადრებით და კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა რესტორანი პალადიუმის ადმინისტრაციას, კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა პალადიუმის მომღერლებს, ლაშა ფურცვანიძის თამადობით მინდა მადლობა გადაუხადო ამ ადამიანებს, რომლებმაც გველი დაგვიდგეს. ძალიან კარგი ადგილია, უმაგრესი, უგემრიელესი კერძები, უმაღლესი ხარისხის მომსახურეობა და რაც მთავარია, ქეიპს რა უხდება ქართულ ტრადიციულ მუსიკა, ცოცხალი, კარგი შემსრულებლებით. დიდი მადლობა პალადიუმს, დიდი მადლობა ქუთაის ესეთი კარგი თანადგომისთვის, დიდი მადლობა ყველა სპონსორს და გისურვებთ ყველას წარმატებას, გისურვებთ საკუთარი მიზნების ასრულებას, გისურვებთ ბედნიერებას და არ დავკარგოთ მოტივაცია იმისა, რომ კარგი საქმეები და კეთილი საქმეები ვაკეთებთ. მადლობა საკონდიტრო სახლს რაფაელოს, უღრმესი მადლობა სილამაზის სალონ სესილის, რომელიც მდებარეობს ცისფერყანწელების 2 ნომერში და უღრმესი მადლობა განსაკუთრებულად თქვენ, უღრმესი მადლობა დონატორებს, უღრმესი მადლობა გამომწერებს, რადგან გვერდით მიდგეხართ და ელემენტარული არ გეზარებათ ის, რაც მართლა ერთი ხელის მოძრაობით შეიძლება გააკეთო. ეს არის დაალაიკო, გამოიწერო არხი და გააზიარო ნებისმიერ სოციალურ ქსელში. ძალიან დიდი მადლობა, მე როგორც დაკვირდით არ დავიღლები და გავაგზავნებ ჩვეულებრივად იმ პროცესებს, რაც საჭიროა და რასაც ვაგზელებ. და თავარი ფიგურა, ეხა მე ვინც მიიღებს ეხა და ვესაუბრები კამერას, უღრმესი მადლობა სტუდია სოპრანოს გადამღებ ჯგუფს, რომელიც გვერდით მიდგას ძმაკაცურად, მეგობრულად,
ესტუმრეთ სტუდიას და შესთავაზეთ პარტნიორობა, რომელიც მდებარეობს ნოდარ დუმბაძის 40 ნომერში. ძალიან პროფესიონალური მაღალი ხარისხის ვიდეო ფოტო მომსახურება, გორძილი დაბადებისდღე ნახვა, განცი მასი ყველაფერი უმაღლეს ხარისხში, მონტაჟი და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა ყველას, ძალიან მაგრები ხართ, მიამაყებით და სულ ესე გაგზელდება, სანამ ჩვენ мотивация ძლიერი გოთ. мотивация გვექნება ძლიერი, იმიტომ რომ ჩვენ სულ არაფსავაკეთო პირიქით, ვაკეთებთ ძალიან სამაგალითო და მისაბაძ საქმეს. აკეთე სიკეთე მეგობრებო, სიკეთე გადამდებია და ნუ დაგბეზარება. მადლობა დიდი ყველას. გეხუტუნეთ გულში, სულში, სიყვარულში, ჩაგეხუტეთ და გაკოცეთ. ეხლა კი შემდეგი სიმღერა, ეს მე ვარ დიდი სიყვარულით ჩვენგან. ჯიმი ტუიძეს სული ამ სიმღერის მნიშვნელობით და ამ სიმღერის მნიშვნელობით დიდი სიყვარულით ეძება ჩვენგან. שתנת את הסימפלה לצקווה מידה תאו ביצ'רה
ხდება ის, რაც აუცილებლად უნდა იცოდეთ ყველა. მე თქვენ გითხარით, თუ ვინ არის დავიცოთ ჯიბი. ეხლა მე მინდა აქ მომიწვიოთ სცენაზე არაჩვეულებრივი თქვენთვის ნაცნობი ადამიანი. სახელი რა ქვია ბატონო? YouTube-ები? ბატონო, ბატონო სხვა სცენაზე დიდი სიყვარული და აპლოდისმენტები. რაღაც ბატონს სახელი აქვს ჩვენთვის. მოგესალმებით. ძალიან მოგახაც უყენა. უბრალოდ ქუთაისი არის ჩემი ნომერ პირველი ქალაქი. ჩემი პოინტი არის ბავშვი 14 წლის, რომელიც 16 წლიდან ცდილობს თავის ოჯახი არჩიოს და ფიზიკურად ყველანაირად უძება ოჯახს, რომ ელემენტარული საჭმელი და საკვები ჰქონდეს. მე როგორც იუთუბერი საქართველოსში ჩემი მეგობრების დამსახურებით წარმატებული ერთ-ერთი, ნუ 53000 ადამიანს იყვნი შემი არხი. მომწერა ჯიმიმდა, რა თქმა უნდა, დაფიქრების გარეშე. გადაწყვეტი, ნუ კონტენტი გვაქვს ეგეთი, საქველმოქმედო. გადაწყვეტი, რომ ჯიმისთან ჩავსულიყავი და გაგვესწრო. ცხოვრობ ხალტუბოში, სოფელ ხომუში. მე ბედნიერი ვარ დღეს,
ჩემო ქუთაისელებო, იმიტომ რომ სახლში სადაც ბიჭი ცხოვრობდა, როგორც წვიმდა გარეთ, ისე წვიმდა სახლში. დღეს გადახურულია ეს სახლი. ბრავო ბატონს. ბრავო. შეძლებს და გარეთ გამონტაჟია. მინდა გითხრათ რომ თქვენ არ შეგსახათო დღეს საკეიფოდ, ესე ვთქვა, და დროის გასატარებლად ამოაჩეთ ეს მშვენიერესი რესტორანი პალადიუმი. მინდა პალადიუმს მადლობა გადაუხადო მშვენიერესი საღამოს მოწყობისთვის, ჟიმისთვის, სპონსორობა გაწია და გვერდით დაგვიდგა ადამიანები. ძალიან დიდი მადლობა რესტორან პალადიუმს, ავლობის მომდევნოს. დიდი მადლობა საკონდიტრო სახლს რაფაელოს. ძალიან მალე იხილავთ თავის ნახელავს და ასევე დასპონსორებულს ჯიმისთვის ტორტს, ძალიან გრანდიოზული. და მე ბედნიერი ვარ დღეს, რომ ეს დღევანდელი დღე შედგა. უღრმესი მადლობა პალადიუმის მომღერლებს, რომლებმაც ჯიმის ლამაზე ელეგანტურ ჩაცმულობაზე იზრუნა დღეს. უღრმესი მადლობა სილამაზის სალონ სესილის, რომელიც მდებარეობს ცისფერ ხანწელების ორ ნომერში, ოპერის უკან. ჯიმის სიმპათიურ ვარცხნილობაზე იზრუნა დღეს. ბრავო ჯიმის. და უღრმესი მადლობა თითოეულ ადამიანს, რომელიც სარგებლობს YouTube-ის პლატფორმით და ელემენტარული ჩემი შუამოვლობით დღეს ჯიმის ბედნიერი დღე აშუქა. უღრმესი მადლობა პროფესიონალ ჯგუფს, სტუდიო სოპრანოს, რომელიც მდებარეობს გუმბათის ორმოში. უმაღლესი ხარისხის ვიდეო ფოტო გადაღება, მადლობა ჩემ ძმაკაცებს, ჩემს მეგობრებს, გვერდით დგომისთვის. ძალიან დიდი მადლობა თქვენ თბილი გარემოსთვის. გისურვებთ წარმატებებს, გისურვებთ სასიამოვნო გართობას და გისურვებთ ჯანმრთელობას და ბედნიერებას. ძალიან დიდი მადლობა ბატონ სხურვალე, ავლოსის მეძები, ჯიმის გამა! გამა! ჯო! გამა! ჯო! ეხლა კი ჯიმის საჩუქარი ჩვენგან, რა თქმა უნდა სიმღერით არაჩვეულებრივი რაფაელოს ტორტი და თქვენი თანხლებით სიმღერა იყოს ესეთი. მე ესე მოვიფიქრე თქვენთან ერთად, გამოვა ეს სამყარო ყველაზე მაგარი, იმიტომ რომ შენია. დავიწყოთ. ხო, ჩემს ტორტი ლევანდელი შენია. Sequel.
სიმღერას დიდი სიყვარულით ეძღვნება ჯიმის ჩვენგან რესტორანი პალადიუმის მუსიკოსებისგან. Sex, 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 sex